ხორცის მოკვდინება. ო, ღვთაებრივ ორჯულმდებელო, ვაღიარებ საკუთარ სირცხვილს. რამე თუ ცხადად ვარღვევდი შენს რჯულს. ჩუმად ვცოდავდი შენ წინააღმდეგ. არ ვასრულებდი ჩემს მოვალეობებს. არ ვიყენებდი მადლის საშუალებებს ჩემდა სასიკეთოდ. ხორციელი იყო ჩემი თაყვანისცემა. და ბევრს ვცოდავდი ყოველივეს წინააღმდეგ, რაც წმიდად იწოდება. რადგან ცოდვანი ჩემნი ასცილდნენ ჩემს თავს. დანაშაულებანი ჩემნი ცნობილია ზეცაში. სადაც ქრისტეა ამაღლებული. შუამავალი ჩემი მამის წინაშე. შემდობი ცოდვათა ჩემთა. და მე მესმის სიტყვა მისი მშვიდობისა. დღევანდელი დღე დიად საქმეთა დასაწყისია. თუნდაც მცირე ჩანდეს ისინი. საკმარისი სინათლე მაქვს, რათა ვხედავდე სიბნელეს ჩემსა. საკმარისი მგრძნობელობა, რათა შევიგრძნობდე სიმაგრეს გულისა ჩემისა. საკმარისი სულიერება, რათა ვგლოვობდე იმას, რომ სათანადოდ არ ვფიქრობ ზეციურზე. თუმცა შემეძლო და უნდა მიმეღწია კიდეც მეტისთვის. არასოდეს ვყოფილვარ შეჭირვებული შენში. რადგან შენ მუდამ ჩემ წინ აწყობდი შენს უსაზღვრო სიკეთეთა სისრულეს. მე კი ხელს არ ვიცვდიდი მათკენ. ვაღიარებ ჩემს ნაკლოვანებად და განდგომილებად და ვწუხვარ მათ გამო. ვგლოვობ ჩემს ურიცხ მარცხთა გამო. ვგლოვობ, რადგან მხილებათა მოსმენისას არ არის ჩემში სურვილი გამოსწორებისა. რადგან არ მსურს ჩემ და სასიკეთოდ ვისარგებლო მადლის დადგენილებათა მიერ. რადგან უგულებელ ყოფ შესაძლებლობებს იმისა, რომ სხვებს ვემსახურო და სარგებელი მოუტანო. უკვე მრავალი თვეა ასე გრძელდება. ო, მომიხმე შენკენ და შემაძლებინე, რომ კვლავ ვიგრძნო ჩემი პირველი სიყვარული. და ეს ჩემი სულიერი მიღწევანი შესაბამისი იყოს ჩემთვის მონიჭებულ უპირატესობათა. და ნება ჩემი ეთანხმებოდეს ჩემი გონების გადაწყვეტილებებს. ჩემი არჩევანი იყოს ის, რასაც იწონებს სინდისი ჩემი. და არასოდეს გავხდე იძულებული, რომ განვიკითხო საკუთარი თავი ჩემს არჩევანთა გამო.